ჩვენ ვაგრძელებთ რომაელთა წერილის შესწავლას, რომაელთა მიმართ პავლე მოციქულის წერილი მე-16 და მე-17 მუხლი. მე-16 უკვე წაკითხული გვაქვს, მაგრამ რადგან ერთმანეთზეა მიბმული, ამიტომ მოდი გავიმეორებთ. ვინაიდან მე არ მრცხვენია სახარებისა, რადგან ღმერთის ძალაა იგი ყოველი მორწმუნის გადასარჩენად. ჯერ იუდეველისა და მერე ბერძენისა. არ არსებობს სხვა გზა ცხონებისა. ცხონება ძველი ქართული სიტყვაა და ნიშნავს გადარჩენას. არ არსებობს სხვა გზა გადარჩენისა გარდა კეთილი უწყება და მისი რწმენა. ვინაიდან მასში, სახარებაში, კეთილ უწყებაში ვლინდება, ცხადდება, გაგეხსნება, როდესაც სახარებას კითხულობ, აი თვალები გაგინათდება და გონება გაგეხსნება. რადგან მხოლოდ სახარებაში ცხადდება ღმერთის სიმართლე, ანუ სამართლიანობა, რწმენიდან რწმენაში, როგორც წერია მართალი იცოცხლებს რწმენით. დიდება იესოს, თქვენ იცით, რომ ეს ძალიან ძვირფასი მუხლი არის. რამდენიმე სიტყვა, რომელიც მნიშვნელოვანია, უნდა იცოდეს მორწმუნემ: სიმართლე, სამართლიანობა, მართალი, დახსნა, გამოსყიდვა, გადარჩენა, რომელსაც ერთმანეთში ურევენ. ჩვენ მხოლოდ ვიცით ცხონება, მეტი არაფერი. მასში ცხადდება ღმერთის სიმართლე, სახარებაში, კეთილ უწყებაში, ამ ამბავში, მის ცოდნაში თვალები გეხილება და ხვდები, რა არის ღმერთის სიმართლე. კეთილი უწყებით განიმარტება გამართლების ფორმულა. ადამიანი ან გამართლდება, ან გამტყუნდება, ან ზეცაში წავა, ან ჯოჯოხეთში წავა. სახარებაში, სახარებით გაგება ხდება, ადამიანი გამტყუნდება თუ გამართლდება. მასში ცხადდება სიმართლე შენს შესახებ. ადამიანების გამართლების გეგმა და ჩანაფიქრი ჰქონდა ღმერთს და ეს არის ჩაწერილი სახარებაში. ზოგი ფიქრობს, რომ ადამიანს არ სჭირდება გამართლება. ყველა მართლები ვართ ისედაც და კაი ბიჭები და გოგოები ვართ. არა. სახარება ამბობს, რომ თურმე ადამიანს სჭირდება გამართლება. ეს არის ბოროტის ყველაზე დიდი ტყუილი, რომელიც ამბობს, რომ არაფერი არ არის საჭირო. ყველა ისედაც მართლები ვართ. მაგრამ ღმერთმა სახარებაში ჩაწერა, რომ მან გეგმა შეიმუშავა. გეგმა შეიმუშავა გამართლებისათვის. და დაწერილია: მართალი იცოცხლებს რწმენით. ანუ გამართლება ადამიანში შედის რწმენით. სასამართლოზე, რო თუ გინდა გაგამართლონ, უნდა ყავდეს ადვოკატი და მოიტანო დოკუმენტები, რომ გამართლდე.
magram ghmerti sasamartloze vertserti dokumenti vergishvelis ertaderti ritat sheizleba gamartlde es aris sheni rtsmena es aris sakhareba es aris ghmertis gegma romelits გაუცხადდა კაცობრიობას სახარების საშუალებით. ეს არის კეთილი უწყება, რომ კაცი მხოლოდ რწმენით მართლდება. არშველი სხვა არაფერი. რაც არ უნდა გრძელი სანთელი დაანთო, აქ არ წელია. მართალი იცოცხლებს დიდი სანთლით. მართალი იცოცხლებს სეფისკვერით. Ara, martali țoțhleps. Natesavi srțmenitara, mezobli srțmenitara, bhutvli srțmenitara, grdzeli paraklisitara, martali țoțhleps, rțmenit, rțmenis gamo, gamartldeba. Romelta 17. Amrigat rtsmena mosmenisagan. Kholo mosmena Khristes sitqvisagan. Adamiani rtsmenit tskhondeba. Rtsmena saidan motis. Sheni eklesiashi mosvlit. Შენი კითხვით უფლის წინაშე დგომით გამოცხადებით დიდება იესოს რომელთა 10:2-დან 3-ში წერია ვინაიდან ვუმოწმებ მათ ისრაელს რომ აქვთ გულმოდგინება ღვთისადმი ოღონდ არაშეგნებულად რადგან ვერ შეიცნეს ღმერთის სიმართლე. Იგივე შემიძლია საქართველოზე ვთქვა. Ბევრს აქვს გულმოდგინება, რომ შეხვიდეთ ტაძრებში, ან ადამიანებს გადახედოთ, ძალიან უნდათ რომ მემსახურონ ღმერთს და მე მათ ვაფასებ. ყველა მორწმუნეს ვაფასებ, ყველა თვალთმაგს არ ვაფასებ. Არც ერთ თვალთმაგს არ ვაფასებ. Მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ისეთი ერთგულები არიან. თავიანთი ტაძრების მსახურებებს ესწრებიან და ასე შემდეგ. ასე იყო ისრაელიც. პავლე მოციქული ამბობ, რომ ხედავ, რომ ერთგულნი არიან, მაგრამ ვერ შეიცნეს ღმერთის სიმართლე. ანუ სამართლიანობა. Საკუთარი სიმართლის დადგენა ცდილობდნენ და ღვთის სიმართლეს არ დაემორჩილნენ. ყველა ეს ცხონებისათვის საჭირო ატრიბუტიკა ძვირფასებო არის საკუთარი სიმართლე. რაც ჭირდება კაცს, ეს არის რწმენა იესო ქრისტეში მხოლოდ ერთადერთში. მაგრამ ადამიანები ადგენენ თავიანთ ატრიბუტებს თავიანთ სიმართლეს და ამბობენ, რომ ასე გასამართლდება, ასე მიიღებს სიმართლეს, ასე ცხონდება, ასე სჭირდება. აბა კვახი მოვხარშოთ, რომ მიუვიდეს, აბა კვერცხი გავაგოროთ, აბა პასკა გამოვაცხოთ, აბა ის შეუკვეთოთ, აბა ეს შეუკვეთოთ. არა. გამართლება და ცხონება მოდის რწმენით. თურმე ისრაელიც ასე დღეში ყოფილა. საკუთარი სიმართლის დადგენა ცდილობდნენ, ანუ საკუთარი გამართლების დადგენა, საკუთარი ცხონების დადგენას ცდილობდნენ და ღმერთის გამართლების ფორმულას არ დაემორჩილნენ. რომელთა 3:21-ში წერია. Ხოლო ახლა რჯულის გარეშე გამოჩნდა ღმერთის გამართლების ფორმულა, რომელზეც მოწმობენ რჯული და წინასწარმეტყველნი.
თქვენ გონიათ რომ პავლესთვის ადვილი იყო ამ ყველაფრის თქმა? იუდაიზმი ამბობდა, რომ რჯულით და რჯულით, რჯულით და რიტუალით, სამღდელოების საშუალებით, ტაძრაში შეწირვით, ყველაფერ ამით არის გამართლება. პავლე ამბობს, არა, ყველაფერს გვერდი უნდა აუაროთ, მეგობრებო. მიტო დასდევდნენ პავლეს და ჩაქოლვით ემუქრებოდნენ და ქოლავდნენ კიდეც. დიახ, ჩემო მეგობრებო, მხოლოდ რწმენით არის გამართლება. სხვა ყველა რიტუალი, რომელიც ჩვენ სირგლივ არის და რომელზეც მიჯაჭულია ხალხი, არ ემთხვევა სახარებას. რადგან გამართლება რწმენით, ზუსტად ამაზე ლაპარაკობს რჯული და წინასწარმეტყველება. ვინაიდან, ისე ვიმეორებ, ვინაიდან მასში ცხადდება, როგორც თქვით, ღმერთის სიმართლე რწმენიდან რწმენაში, როგორც წერია, მართალი იცოცხლებს რწმენით. რწმენიდან რწმენაში, ანუ სუსტიდან ძლიერში. ძველი აღთქმის რწმენიდან შეგვიძლია ესე ვთქვათ, ახალი აღთქმის რწმენაზე, რწმენის სრულ ასაკში შესვლაზე. ან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რჯულის რწმენიდან უკვე მადლის რწმენაში. თუ აქამდე პასკებზე და კვერცხებზე ვდებდით იმეთს, ეხლა სრულყოფილება მოვიდა. ეხლა უფრო წინ უნდა წავიდეთ, ეხლა ნამდვილ ფორმულას უნდა ჩავეჭიდოთ და უფალი გვაკურთხებს. დიდება იესოს. რწმენით გადარჩენა ახალი რამ არ არის. არ არის მოგონებული არც საქართველოში და არც ახალ აღთქმაში. აბაკუმის 2:4 წერია: აჰა, მედიდურ კაცში გულიც არაწრფელია, მართალი კი თავისი რწმენით იცოცხლებს. ანუ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველი ამბობს, გამართლება არის რწმენით. სიცოცხლე მოდის რწმენით. გალატელთა 3:11 წერია: ცხადია, რომ რჯულით ვერავინ გამართლდება ღვთის წინაშე, რადგან მართალი იცოცხლებს რწმენით. ჩვენთვის შეგვიძლია ესე ვთქვა, ჩვენ საქართველოში რჯულის პრობლემა არ აქვს, ხო ესეა? რჯულს არ იცავენ. მაგრამ შეგვიძლია ვთქვა პავლე მოციქულის სიტყვები: ცხადია, რომ წესის აგებით ვერავინ გამართლდება ღვთის წინაშე. რატომ? იმიტომ, რომ მხოლოდ რწმენით არის ცხონება. ვერავინ ვერ გამართლდება ღმერთის წინაშე წესის აგებით, ან ქელეხით, ან საკურთხით, ან საზვერეთი. რატომ? იმიტომ, რომ ერთადერთი გზა იმისა, რომ ცხონდე, არის რწმენა. იოანეს 3:36: ვისაც ძეს წამს, საუკუნო სიცოცხლე აქვს, ხოლო ძის ურჩის სიცოცხლეს ვერ იხილავს. ღმერთის რისხვა რჩება მასზე. პირველ თესალონიკელთა 1:10: და მოელოდეთ ზეციდან მის ძეს, რომელიც მკვდრეთით აღადგინა, იესოს, რომელიც მომავალი რისხვისაგან გვიხსნის ჩვენ. რომელთა 6:23: ვინაიდან ცოდვის საზღაური სიკვდილია, ხოლო ღვთის საჩუქარი მარადიული სიცოცხლე ჩვენს უფალში, ქრისტე იესოში.
დიდება იესოს. Ჩვენ ვაგრძელებთ რომაელთა წერილს, რომაელთა 1:18-ში წერია. ვინაიდან ცხადდება ზეციდან, ღმერთის რისხვა ადამიანთა ყოველგვარ უღმერთობასა და უმართლობაზე, უმართლობით რომ აბრკოლებენ ჭეშმარიტებას. პავლე მოციქული წერს, რომ რისხვა მოვა პიროვნებებზე, რომლებიც აბრკოლებენ ჭეშმარიტებას. ჩვენ ვიცით, რომ პავლე მოციქული ლაპარაკობდა სახარების გავრცელებაზე. ვინც აბრკოლებს ჭეშმარიტი სახარების გავრცელებას, ისინი პიროვნებები რისხვას დაიტეხენ თავზე. ღმერთისაგან. ლაპარაკია მათზე, ვინც იცის რა არის ჭეშმარიტება, მაგრამ აქ სიტყვა აბრკოლებენ ინგლისურში არის hold, ანუ იჭერენ, აკავებენ. იციან რა არის ჭეშმარიტება, მაგრამ აკავებენ ამ ჭეშმარიტების გავრცელებას. საუბარია ადამიანებზე, რომლებმაც იციან რა არის წორი, მაგრამ ხალხს უზავებენ ამ ჭეშმარიტებას სიცრუით და ისე აწვდიან. ასეთი ადამიანები ღმერთისაგან მიიღებენ რისხვას. ადამიანები, რომლებმაც იციან რა არის ჭეშმარიტება და ნამდვილი, ადამიანებმა, რომლებმაც იციან სად არის სიბნელე და კერპთაყვანის მცემლობა, მაგრამ ორივე შეზავებულს აწვდიან ადამიანებს რაღაც მიზნისათვის, ღმერთი მათზე დაუშვებს რისხვას. პავლე მოციქულის დროსაც იყვნენ ღმერთის მსახურები ეკლესიებში, რომლებიც ურევდნენ მადლს და სჯულს ერთმანეთში. რატომ ურევდნენ სჯულს? იმიტომ, რომ ასე იყო მიღებული მათერში და არ უნდოდათ გამოჩენულიყვნენ ველურებად. ისევე როგორც დღეს, რომელთაც იციან ნამდვილი ჭეშმარიტება სუფთა, მაგრამ ურევენ ბაბილონის რელიგიას, იმიტომ რომ კომფორტულად უნდათ გამოჩნდნენ საზოგადოებაში. დაწერილი არის, რომ ცხადდება ზეციდან ღმერთის რისხვა ადამიანთა ყოველგვარ უღმერთობასა და უმართლობაზე. უღმერთობა, რომელიც სიტყვაც აქ არის ნაგულისხმები, ბერძნულად არის ასებეიან, აი ესეთი სიტყვა არის, არნიშნავს ათეისტს. ანუ სიტყვა, რომელიც აქ ნახმარია, რომ უღმერთობებზე რისხვა მოდის, არნიშნავს, რომ არ იგულისხმება ადამიანი, რომელსაც ღმერთი არ ასწამს. სიტყვა ათეისტი სხვანაირად არის უღმერთო. ათეისტიც ბერძნულია, ა და თეოს ღმერთის ნიშნავს. არა. საუბარი არ არის კომუნისტებზე და ათეისტებზე. ეს სიტყვა უღმერთობა ბერძნულში ნიშნავს მას, იმ ადამიანებს, ვისაც ღმერთისადმი, მისი სიტყვისადმი აქვთ უპატივცემულობა, რომლებიც მალავენ ჭეშმარიტებას. ანუ ეს არის ადამიანები, რომლებიც არათ დაგიდებენ იმას, რაც წერია ღმერთის სიტყვაში, არამედ თავიანთი ინტერპრეტაცია აქვს. მეორე სიტყვა, რომელზეც რისხვა მოდის, ანუ ეს პირველი კატეგორია იყოს უღმერთოების სიტყვა. მეორე სიტყვა არის უმართლო. უმართლოებზეც მოვა რისხვა. ანუ უფრო სწორი თარგმალი იქნება უსამართლო. ინგლისურად არის unjust. ბერძნულად სიტყვა adikian. ეს არის ხალხი, ვინც შეგნებულად ამრუდებს სამართალს. უნდა იცოდეთ, ყველა მოსამართლე,
რომელიც ამრუდებს სამართალს, დიდ რისხვას დაიტეხს თავზე. Შეგნებულად უსამართლობს. Ყველა ის მოსამართლე, ვინც გარიგებულია სახელმწიფოსთან და ან ფულს იღებს და ამრუდებს სამართალს, ჯობდა არ დაბადებულიყო. Რომელთა 1:19 და 20 ვაგრძელებთ. Იმიტომ რომ რატომ დაიტეხენ ისინი რისხვას? Იმიტომ რომ ცხადია მათთვის, რაც შეიძლება იცოდნენ ღმერთზე, რადგან ღმერთმა განუცხადა მათ. ადამიანები დაიტეხენ რისხვას იმიტომ, რომ მათ შეგნებულად იციან, რა არის სწორი და რა არის არასწორი. რადგან ღმერთისაგან ადამიანს გაცხადებული აქვს ჭეშმარიტება. ვინაიდან ქვეყნიერების დასაბამიდან ქნილებათა განხილვით, ანხილვით შეიცნობა უხილავნი ღვთისა, მისი მარადიული ძალა და ღვთაებრიობა, ასე რომ ვერ გამართლდებიან ისინი. პავლე მოციქული ამბობს აქ იმას, რომ ვერცერთი ადამიანი თავს ვერ იმართლებს, არ ვიცოდი ჭეშმარიტებო. იმიტომ რომ თუ მიმოიხედავს ირგვლივ, ბუნებაც კი ეუბნება, რომ ღმერთი არსებობს. ისინი ვერ გამართლდებიან, როგორ წერია, რადგან ცხადია მათთვის, რაც შეიძლება იცოდნენ ღმერთზე. მიმოიხედა ვირგვლივ, რომელიც ცხადს ყოფს ყველაფერ აუცილებელს, რაც არის საჭირო ღმერთზე. თუ შენ მიმოიხედა ვირგვლივ, იტყვი, რომ ღმერთი არის შემქმნელი ღმერთი. ის არ არის ნაფოთში, ის არ არის ხეში, ის არ არის სადღაც. ის არის მეცნიერთა მეცნიერ, ერთი სტატუსი დაწერა, რომ რელიგიის დრო დამთავრდა, დაიწყო მეცნიერების დრო. ვერ ხვდება უგუნური, რომ ღმერთი მეცნიერთა მეცნიერია. მხოლოდ მეცნიერთა მეცნიერ შეუძლია შექმნას შენი თავის ტვინი. ღმერთი დაწერილია შეიცნობა ქმნილებათა ხილვით. ღმერთი შეიცნობა ქმნილებათა ხილვით. იობის წიგნის 38:51 წერია. საკვებს ვინ უმზადებს ყორანს? როცა ღმერთს შესჩხავიან მისი ბახალები და უსაზრდო წანწალები. მე გეკითხები შენ, როდესაც ჭამ, ვინ არის ის, ვისაც ჩაყავს კუჩი საჭმელი და ამუშავებს? შენ იგებს საერთოდ, როგორ მუშაობს შენი გული და როგორ აწვდის ორგანოებს სისხლს და ჟანგბადს. იგებ, მეცნიერო. ვინ უმზადებს ყორანს საჭმელს, რომელ სამზარეულოში კეთდება საჭმელი? როდესაც მოწყვიტავ ბალს, რომელი მეცნიერული გამოგონებით გააწითლე ის ბალი თავის დროზე, უგუნურო ადამიანო. საქმეების 14:15-17 წერია. კაცნო, ამას რა შეადიხარ? ჩვენს თქვენი მსგავსნი ადამიანები ვართ და გახარებთ, რომ ამ ამაო კერფთაგან მოციქული ამბობს, რომ ჩვენ გახარებთ, ახალ ამბავს, რომ ამაო კერფთაგან ცოცხალი ღმერთისაკენ მოიქეცით, რომელმაც შექმნა ცა და დედამიწა, სხვა და ყველაფერი, რაც მათში არის. რომელმაც წარსულ თაობებში ყველა ერი, მათ შორის ქართველებიც, თავის გზაზე სასიარულოდ მიუშვა, თუმცა ყოველთვის მოწმობდა თავის თავზე, გვაძლევდა წვიმას ზეციდან და ნაყოფიერ დღეებს, საზრდოთი და სიხარულით გვავსებდა, გვივსებდა გულებს.
Martalia ყველა თავისი გზებით დადის, მაგრამ ღმერთი ყოველთვის ნიშანს გაძლევს, რომ ის არის ზეცაში და სამყაროს შემქმნელია. Დიდება იესოს. მეოცე მუხლში წერია. Შეიცნობა მისი ღვთაებრიობა. ღვთაებრიობა სიტყვა იმ ბერძნულია თეოტეს ნიშნავს სისრულეს, სიწმინდეს და ღვთიურობას. Anu, bunebata khilvit sheitsnoba tu rogoria is. Rodesat shekhedav rom tsipdeba vashli ai amiti sheitsnoba rogoria ri gmerti misi khvtiuroba. Ratom ari khvtiuri, imito rom vertserti tkentagani vas ver damtsipet. Dideba Iesos. Romeli mimdinareoba stori ver gavige. Gadi bakhshi shekhede zetsas da gaigeb rogori aghmerti dideba iesos psalmonis 18:1-dan 5-ande tsani ghagadeben ghmertis didebas da mis khelta namokmedars gvamtsnob samgharo dghedghes gadascem sitqas ღამე კი ღამეს უმხელს ცოდნას, თუმცა არც თქმელია და არც ნათქვამი, არც მათი ხმა არის მის არსად. აიხედე ზეცაში, დიდება ჩვენ ღმერთს, დიდება ჩვენ უფალს. თავი დაანებე მათ, ვინც დღე და ღამე ბჭობენ. Ეს გადაგვარჩენს, ეს რელიგია, ეს ჩვენი მამა პაპური, ის მამა პაპი, დაანებეთ თავი ამ ხალხს, მიუშვით თავის გზაზე. შენ ზეცაში აიხედე და დაელაპარაკე ღმერთს. მოუსმინე ჩიტების ჭიკჭიკს. უკეთესი მქადაგებელია, ვიდრე ზოგიერთი, რომ დადგება და რაც თავში მოუვა იმას ლაპარაკობს. ყვავის ჩხავილი უფრო მეც გეტყვის, ვიდრე ზოგიერთი. Ψαχούρι. Τι δε βάει Ιησός. Τσουρπάσεις η τρόπια τσουρπάσεπ. Άρτς μτκμέλια τα άρτς νατκόμι. Άρτς μάτι χμάρις μη σάρσατ. Μαγραμ ისინი კატაგებენ ღმერთის დიდების შესახებ. Κάνα ღმერთის სიტყვა არ არის დიდებული. Κάνα დიდებული არ არის სიტყვა. Რას წაიკითხავს ადამიანი უკეთეს, თუ არა ღმერთის სიტყვას. Თელ დედამიწას გასდევს მათი ხაზი და სამყაროს კიდეებამდე აღწევს მათი სიტყვები. მათში დაუდგა მზეს კარავი და ნეფესათვით გამოდის საქორწინო პალატიდან. გმირივით ხარობს მზის გარბენას. აი მთელი ქადაგება ჩემო მეგობრებო. იერემიას 5:21-დან 24-ის ჩათვლით. ახლა ეს ისმინე სულელო და უბედურო ხალხო. Თვალები აქვს მათ და ვერ ხედავს. ვიზია ლაპარაკი თვალები რო აქვს და ვერ ხედავს. ყურები აქვს და ვერ ისმენს. ჩემი არ გეშინიათ, ამბობს უფალი. ესე იგი, ძველ დროში ყოფილა იგივე ამბები. არ გცხვენიათო ჩემს წინაშეო, არ თიხართ ჩემს წინაშე, რომელმაც ზღვას ქვიშა დაუდე საზღვრად, სამუდამო წესად, რომელსაც ვერ გადაუხვევს, თუმცა ბობოქრობენ მისი ტალღები, მაინც ვერ ცლებენ, ღრიალებენ, მაგრამ ვერ გასდებიან მას. Ეს ხალხი კი ურჩია. მიამბოხე გული აქვს. ამიჯანყდნენ და წავიდნენ. გულშიც კი არ უთქვამთ, გვეშინოდეს უფლისა, ჩვენი ღმერთისა, რომელიც გვაძლევს როგორც ნაადრევ, ისე ნაგვიანებ წვიმას თავთავის დროზე. ხოლო მკისთვის დადგენილ კვირებს გვინახავს. როდესაც შენს ბახში ბალი დამწიფდა,
garbi khar ragats kerptan qurebi aqs da aresmis tvalebi aqs da verkhedavs mashi rodesats unda tkva uphalo shena khar qvelaperi meotse mokhshi aseve tseria kvegnierebis dasabamidan khnilebata khilvit sheitsnoba ghmerti sheitsnoba sitqa aris berdznuli katoratai რომელიც აწმყოთ როში იხმარება. Ანუ ყოველ წუთში აღქმადი გაქვს ღმერთის არსებობა. ყოველ შენს მოქმედებაში, ყოველ შეხედვაში. როდესაც შენ ღმერთის სულით ახარ ავსილი, ყოველთვის ამბობ, დიდებული ხარ შენ ღმერთო. როდესაც შეხედავ, რომ გაზაფხულზე ფოთოლი გამოიღო, შენ იტყვი, საოცარი ხარ უფალო. Quella per in codaria, codaria rische, magram utseb gamzu andeba, vismi ageb didebas, chmerz. Zogi idris waba, ha gazab huze reikne boda. Chmertis arsebobas miuchewart, Iesu Christe shemetznebamde. Ceshmarite bisrtsmenamde. Rodesat adamien is zorg za sadgas. Isa უცილებლად მივა იესო ქრისტეს შემეცნებამდე. Როდესაც ადამიანი უარს ამბობს და კერპებს გაყვება, ის იესოსთან არასოდეს არ მიიყვანს. Იმიტომ რომ კერპი მიიყვანს ჭედელთან, ნაფოთთან და საფლავთან. Მაგრამ ღმერთის შემოცნება მიიღებ ხარ იესოსთან. Იმიტომ რომ დაწერილი არის რომ ღმერთი აბრაამისა, ისააკისა და იაკობისა, კუდრების ღმერთი არა, ცოცხლების ღმერთიაო.